ეს ჩანს მიულოცოთ დებიუტი წარმატებები ქართულ ფეხბურთელს და იმედია რომ ლა ლიგაში თუ არა რამშობა ნების კამპანია აი პირველი შეხება შვედიერის უსტებაში და თოცოთ ამაშობაში დღევანდელი შეხვედრის Aitor Fernandez, Zerato Faustin, მეორე საფოს იგებენ ბასკები და ისევ ჯარიმა, ისევ გიორგი ქოჩორაშვილი. გეიდა ლურკურიარო ყარისტაფოს ახელია, ხო? გამოსახული მაისოთ. მეორე დარბეს თამაშის წესები ქართული ფეხბურთის წინა